თავდაცვის სამინისტროს შემეცნებითსა განანათლებლო ცენტრში ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის ატაშემ პოლკოვნიკმა მეთიუ დიმიკმა ქართველი შეიარაღებული ძალების მეხუთე ქვეითი ბრიგადის 51 ბატალიონის 16 სამხედრო მოსამსახურეს სამხედრო მიღწევებისათვის მედლები და სპეციალური სიგელები გადასცა. ჯილდო კიდევ ერთ ჯარისკაცს ერგო, რომელიც ამჯერად ავღანეთში იმყოფება და ღონისძიებას ვერ დაესწრო. დაჯილდოების ცერემონიალზე აღინიშნა, რომ ჯარისკაცებმა ავღანეთში მშვიდობის შენარჩუნებაში ჩუნების საქმეში თავი განსაკუთრებით გამოიჩინეს. დღეს განსაკუთრებული დღე არის, ვინაიდან და რადგანაც გამოჩნდა ჩვენი ჯარისკაცების განსაკუთრებული დამსახურება ამერიკულმა მხარემ, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია. ისინი გამოარჩია და დააჯილდოვა ამერიკული სახელმწიფო ჯილდოთი, რაც ჩვენთვის ღირსშესანიშნავია. ეს არ არის პირველი და არ იქნება უკანასკნელი შემთხვევა. უაღრესად მნიშვნელოვანია აღნიშნული ჯილდოს მიღება ნებისმიერ სამხედროსთვის, ვინაიდან ეს არის არამხოლოდ შენი ქვეყნის მიერ დაფასება, შენი გაწეული ღვაწლი, არამედ პარტნიორი ქვეყნების მიერ დაფასება თან ისეთ პარტნიორებს, რომელიც ძალიან ახლო ურთიერთ დახმარებაში და ურთიერთქმედებაში ვიმყოფებით. და ეს კიდევ ერთხელ მეანიშნებს იმ მაღალ სტატუსს, რომელიც ამდულაც ისხლი დაუფრით მოიპოვეს ქართულმა მებრძოლებმა. მე ამოყივარ დღეს, როგორც ქართველი ოფიცერი, ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო იყო ეს ჩემთვის და ყველა ჩვენთაგანისთვის, ვინც ვართ წარმოდგენილი დღეს დაჯილდოებაზე. და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ 2014-15 წლებში ვასრულებდით სამშვიდობო მისიას ავღანეთში და ის ჩვენი მოვალეობები და ღირსებები დაფასებულია ამერიკული მხარის მიერ. შესანიშნავი ღონისძიება გაიმართა. ქართულმა სამხედროებმა ამერიკელ საზღვაო ქვეითებთან ერთად ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიის ფარგლებში მათზე დაკისრებული მოვალეობა წარმატებით შეასრულეს. ქართველი სამხედროები ბაგრამის საჰაერო ბაზაზე ძალიან კარგი რეპუტაციით სარგებლობენ. სწორედ ამიტომ მოხდა მათთვის მედლების გადაცემა.